ილუზია მექონდა ისეთი რომ საერთოდაც ევროპაში ხვდები, იქ შექმნი რაღაცა არა რეალური წარმოსახვა, რაც რეალობასთან სინამდვილეში რაც ხდება, საზოგადოებრივად როდესაც ხვდები რეალობას ხედავ თვალებში, ძალიან იცვლება იქაური სიტუაცია, იმიტომ რომ როდესაც ევროპაში ცხოვრობ, იქაური განემო, სადაც მაგალითად ყველა ადამიანებს გააჩნია თავიანთი კულტურა, ტრადიცია, ეს ერი, ერული სახე, როდესაც შეხვდები იმ ქვეყანაში, იმ სისტემაში, როგორც შეიძლება ზედაპირულად თქვას, სისტემაში მოხვედრა ეს ნიშნავს, რომ შენ უნდა მისდიო იქაური ერული ცხოვრების სახეს. რა თქმა უნდა, ეს როდესაც შენ სადმე დაიბადები რომელიმე ქვეყანაში და გაქვს ეს შენი სულიერი შეხედულებები, პიროვნული სიყვარული, ადამიანთან ურთიერთობა, თავისთავად ის იგივე განცდა ვერ გადადის იმ სამყაროში, სადაც მე როდესაც ხვდები სხვა ნებისმიერ ევროპის ან ნებისმიერ მსოფლიოს ქვეყანაში. არსებობს ბარიერები, როდესაც ადამიანები ხვდებიან ევროპაში, მაგალითად ზოგი მიდის სასწავლებლად, ზოგი მიდის მაგალითად მიიღონ გამოცდილება ბიზნეს ურთიერთობებში. და ეს არის უფრო განსხვავებული გზნობა და განსხვავებული მომენტი და სიტუაცია, რომელიც სამომავლოდ ეს გამოსადეგია იგივე შენი ქვეყნის, როდესაც დაბრუნდები შენ ქვეყანაში და ამ შენ გამოცდილებას მოახმარ. მაგრამ რასაც ქვია, რომ მიდიხარ საცხოვრებლად, იქ არსებობს ძალიან დიდი განსხვავებული მომენტები და სიტუაციები, როდესაც ცხოვრებას შორის და სწავლა და გამოცდილებას შორის ძალიან დიდი ბარიერია, როდესაც ბრუნდები ქვეყანაში. შემდგომ ეს გამოცდილება ფაქტურად შენ ქვეყანას ადგება და ამის მეშვეობით თითოეულ ადამიანმა უნდა თავისი შესაძლებლობები თავის ქვეყანას უნდა მოახმაროს. როდესაც მე ეს გამოცდილება მივიღე, ერთი გამოვიტანე იმის დასკვნა, რომ საზღვარგარეთ ცხოვრება და იქაურა ფონზე გადასვლა, ეს უბრალოდ აშორებს შენი ერული ცხოვრების აზრს. იმიტომ რომ შენ ფაქტიურად უნდა მისდიო იქაურ ერულ ცხოვრებას და ეს შენ არ გიწყობს ხეს, რადგანაც ჩვენი საქართველო და ჩვენ ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე თავის ქვეყნისთვის არის შვილი.